Pagrati stadzari agar sheesaba meba kriteriu mepsromul tagamet soplio memkudreobis siashi iqo shetanili. Es aris UNESCO-s soplio memkudreobis komitetis tsinasari daskuna romelits 2012 tslis ivnisit tarigdeba da sadats natkvamia rom meathe saukunis kartuli khurotmozgrebis tsegli soplio memkudreobis tsegltan nuskhashi agar ikneba. Soplio memkudreobis komitetis tsinasari gadatsqotileba asetia. Შენობის ანიმუშო ტოპოლოგიური და არქეოლოგიური კვლევების მიუხედავად ჩამოცვენილი და გადარჩენილი ქვების დიდი ნაწილის თავდაპირველ ადგილებზე დაბრუნება არ მოხდა. მიუხედავად იმასა, რომ 400-მდე ქვის ზუსტი მდებარეობა განსაზღვრული იყო. Ახალი სამუშაოების დაწყებამდე არ მოხდა თავდაპირველი ქვის წყობის შენარჩუნება. Ახლა კი ამის გაკეთება წარმოუდგენელია. ბაგრატის ტაძარი იმდენად შეიცვალა, რომ მისი ავთენტურობა შეილახა და აღარ შეესაბამება იმ კრიტერიუმებს, რომლის გამოც ის მსოფლიო მემკვიდრეობის სიაში იყო შეტანილი. Ასეთი წინასწარი დასკვნის მიუხედავად ძეგლთა დაცვის სააგენტოში აცხადებ, რომ ჯერ საბოლოო გადაწყვეტილება მიღებული არ არის და მსოფლიო მემკვიდრეობის ნუსხიდან ტაძრის ამოღებაზე საუბარი ნაადრევია. ეს არ არის სიმართლე, იმიტომ რომ კომიტეტის ხდომა ჯერ არ შემდგარა და მე არ ვარ საქმის კურსში, რატომ ავრცელებენ ინფორმაციას, რომ გადაწყვეტილება ჯერ მიღებული არ არის. Ის დოკუმენტაცია, რაც გავრცელდა, არ წარმოადგენს გადაწყვეტილებას, კომიტეტის გადაწყვეტილებას.